Საპროტესტო აქცია იყო ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში დამოუკიდებელმა სტუდენტურმა თვითმმართველობა ალტერნატივა მოითხოვა სტუდენტებზე ზეწოლა შეწყდეს. ისინი უერთებიან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტთა პროტესტს, რომლებიც სასწავლებელთან გაზგასამართი სადგურის მშენებლობას ეწინააღმდეგებიან. Ცირითად მიზანს წარმოადგენს სოლიდარობის გამოცხადება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის საზოგადოების მიმართ. ვინაიდან ისინი აპროტესტებენ გაზგასამართლის სადგურის მშენებლობას მაღლივი ტერიტორიის მიმდებარე ზოგადად ტერიტორიაზე და ეს ხელს უშლის რა თქმა უნდა უნივერსიტეტის ამ შემთხვევაში საგანმანათლებლო სივრცის განვითარებას. Ჩვენ ვაპროტესტებთ სტუდენტების დაშინების პოლიტიკას, რომელიც პრეცედენტს დაფიქსირდა დაახლოებით ერთი კვირის წინ. თბილისში ერთ-ერთი აქციის ორგანიზატორი გააჩერეს ღამით, რამოდენიმეჯერ გაჩრიკეს და რო ვერაფერი ვერ იპოვეს. Განუცხადეს, რომ თუკი არ შეწყვეტ აქტიურობას, ანუ თუ და წაგივა საქმე, ანუ აქტიურობა შეწყვეტს. Ეს ფაქტი არის ძალიან მნიშვნელოვანი თითოეული სტუდენტისთვის, რადგან ეს არ არის მხოლოდ იმ სტუდენტის დაშინება, ეს არის მთელი სტუდენტობის დაშინება და მე ვფიქრობ, ამ ფაქტს უნდა მოყვეს გამოხმაურება.